2018 წელს მივიღეთ კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ, რომელმაც რიგი ვალდებულებები დააწესა დამსაქმებლებს, დასაქმებულებს და სახელმწიფოს, რომელიც ითვალისწინებს უსაფრთხო და ჯანსაღ სამუშაო გარემოს. მინდა აღვნიშნო, რომ ჯიპა ზრუნავს მომავალთაობაზე, ჯანმრთელობაზე და რა თქმა უნდა პროფესიის შეძენაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ აღნიშნული პროგრამა ითვალისწინებს საწარმო პრაქტიკას, გასვით ღონისძიებებს, რადგან სტუდენტებმა ადგილზე შეძლონ იმ სამუშაო აქტივობების შესწავლა და დაკვირვება, რომლის შრომის უსაფრთხოების სპეციალისტებიც შემდგომში აუცილებლად გახდებიან და აუცილებლად მიიღებენ მაღალ ანაზღაურებად სამსახურს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ვარ პროფესიით ეკონომისტი, შემდეგ გადავწყვიტე ამერჩია რამე პროფესიული სასწავლებელი მომეძებნა და შევჩერდი ჯიპაზე შრომის უსაფრთხოების და გარემოს დაცვის ტექნოლოგიები. Ну, პირველ რიგში, კარგი არის იმით, რომ პროფესიული სასწავლებელი საშუალებას გვაძლევს, რომ მალე ვიშოვოთ სიტყვაზე სამსახური, მალე დავსაბუთეთ. Და მეორე, რომ თვითონ დარგი შრომის უსაფრთხოება არის ძალიან საინტერესო ხმარებით ადამიანებს, რომ უკეთესად იმუშაონ, იცხოვრონ. ასე რომ, მოგზანდით გერმანიაში. საკვარეს მიზეზია, მე მგონი იმისთვის, რომ შემოგვეცდეთ.